მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი ვუძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი. დღეს რადიო თავისუფლების სათაო ოფისში პრაღაში ჩვენი სტუმარია გიორგი ბაქანიძე, ფსიქიატრი და ფსიქოთერაპევტი. ფსიქიატრიას მედიცინის სხვა დარგებისგან ერთი თანდევი ძალიან მნიშვნელოვანი და კომპლექსური მახასიათებელი გამოარჩევს. ცუდი რეპუტაცია. სტიგმა, უარყოფითი სტერეოტიპები, საზოგადოების მხრიდან ნეგატიური და შიშნარევი დამოკიდებულება ეხება არა მხოლოდ ფსიქიატრიულ პაციენტებს, რაც თავისთავად ძალიან მწვავე პრობლემაა, არამედ საკუთრივ დარგსაც, ფსიქიატრიას და ფსიქიატრებს. ამ დარგის იმიჯზე კვლავაც ირეკლება მისი წარსული, იზოლირებულ ინსტიტუციებში გამოკეტილ ადამიანებზე ძალადობის მექანიზმების საუკუნეები თუ ტოტალიტარულ რეჟიმებთან თანამშრომლობის გამოცდილება. ნეგატიურ აღქმას ხელს უწყობს დღევანდელ პოპულარულ კინოში თუ ლიტერატურაში ჩამოყალიბებული სტერეოტიპებიც. მაინც რამდენად უშლის ხელს თავისი ისტორია დღევანდელ თანამედროვე ფსიქიატრიას. როგორია ეს ისტორია და რა სამედიცინო თუ ეთიკურ მიდგომებს ეყრდნობა ფსიქიატრია დღევანდელ ევროპაში. როგორია ფსიქიატრიის მდგომარეობა საქართველოში და რამდენადაა დაძლეული საბჭოთა ფსიქიატრიის მანკიერი მემკვიდრეობა. ამ და სხვა საკითხებზე ვესაუბრებით ჩვენ სტუმარს გიორგი მურა ბაქანიძეს. მოგესალმებით მურა. გამარჯობა. ჩვენ კარგად ვიცნობთ ერთმანეთს, ამიტომ გადაცემაშიც შენობით ვისაუბრებთ პირობითობების გარეშე. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ გადაცემაში. შესაბამისად, აღნიშნე მედიცინის დარგებს შორის ფსიქიატრიას ალბათ ყველაზე წინააღმდეგობრივი ისტორია და ყველაზე, ესე ვთქვათ, ბჭყალებში ცუდი რეპუტაცია აქვს. ხშირად მე თვითონ ფსიქიატრიის შიგნითაც იყო ბევრი მიმდინარეობა, რომელიც ეჭვი შექონდა მის მეცნიერულ საფუძვლებშიც კი, ეთიკურობაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, რა იყო აი ამ წინააღმდეგობრიობის და ამ რთული ისტორიის მიზეზი? გამარჯობა სალომე და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხო, ესე იყო ფსიქიატრიის ისტორიის დიდი ნაწილი, საკმაოდ ცუდი, მისი ცუდი რეპუტაციით გამოირჩევა, იმიტომ რომ პრინციპში ფსიქიატრიის ისტორიის განმავლობაში ეს დარგი იყო ყოველთვის რაღაცნაირად ძალადობასთან დაკავშირებული და ამ პაციენტების დაბმასთან თუ სხვა ძალადობრივ მეთოდებთან იყო ესე ვთქვათ კავშირი, რაც ბოლო წლებში მნიშვნელოვნად შეიცვალა, მაგრამ ეს ისტორია და გამოცდილება ახსოვს ხალხს და ამიტომ რჩება ეს ასე ვთქვათ პრობლემა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტიგმა ეხება არა მხოლოდ პაციენტებს, რაც არის უზარმაზარი პრობლემა საქართველოში განსაკუთრებით, არამედ საკუთრივ დარგსაც. ეს სწორი აღწერაა ვითარების. კი, მართალი არის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ესე ვთქვათ, ფსიქიატრია, როგორც ესე იგი მეცნიერების დარგი გვიან ჩამოყალიბდა, ხოლო პრობლემა ფსიქიურად დაავადებული ადამიანების ყოველთვის იყო და ესე გაცნობიერების განმავლობაში, ისტორიის განმავლობაში ხალხმა არ იცოდა რა ექნა ამ ადამიანებისთვის, ამიტომ რაღაცნაირად ცდილობდნენ რომ იზოლაცია გაეკეთებინათ, რომ არ დაენახათ რაღაცნაირად საზოგადო ცხოვრებიდან ამოეღოთ, ასე ვთქვათ, და ეს რა თქმა უნდა ძალადობა არის და ამასთან არის კავშირში მთელი ეს ცუდი რეპუტაცია, რაც ჩვენ პროფესიას. ევოლუციის, ასე ვთქვათ, ფსიქიატრიის ევოლუციის სწორხაზოვან ხაზს, ვიცნობთ მეტნაკლებად, საკუთრივ ფსიქიატრიაში ესე ითვლება, იყო შუა საუკუნეების წამება და მკვლელობებიც კი, ესეთ გიჟებად მიჩნეული ადამიანების, როცა ბოდვითი აშლილობები და შფოთვა დემონის დაპატრონებად ითვლებოდა, ქალების დევნა, მათი გამოცხადება ჯადოქრებად და ეს ისტორიის ნაწილია, იყო მე-17-18 საუკუნეების საგიჟეთები, თავის მათრახებით და სისასტიკით, ასე შემდეგ. შემდეგ უკვე ჩნდება ჰუმანური და უფრო რაციონალური მიდგომები. მე-19 საუკუნეში უკვე სწავლობენ გონებრივ დაავადებებს როგორც ასეთს. მე-20 საუკუნეში საერთოდ გარღვევა მოხდა, დარგი გაფართოვდა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის სწორხაზოვანი, როგორც ვთქვით, ეს ევოლუციონისტური ისტორია ფსიქიატრიის, მაგრამ ძალიან ბევრი კვლევარი და ისტორიკოსი, არ ვიცი, ყველაზე ხმამაღალი ალბათ მიშელ ფუკო და მაგრამ არა მარტო მიშელ ფუკო, თავის ცნობილ ციკლში სიგიჟე და ცივილიზაცია ამ მიდგომას არ იზიარებს და მეოცეს და დღევანდელ ფსიქიატრიაშიც გარკვეული ძალადობის ელემენტებს მაინც ხედავს. აი ესე რომ დავსვათ საკითხი, რა ისწავლა ფსიქიატრიამ თავისივე ისტორიიდან? დღევანდელმა ფსიქიატრიამ.
ფსიქიატრიამ ისწავლა, ბევრი ისწავლა თავისი ისტორიიდან და პირველ რიგში ის, რომ ეს ფსიქიატრიული დაავადება არის დაავადება, რომელსაც როგორც დაავადებას ისე უნდა მოექცე, ეს ადამიანები არ უნდა გარიყო და არ უნდა იზოლაცია არ უნდა გაუკეთო, არამედ უნდა აღიქვა როგორც საზოგადოების ნაწილი, უნდა შეეცადო რომ ისინი მათ ინტეგრაცია საზოგადოებაში მოახდინო და ისევე მოექცე როგორც მაგალითად გულით ავადმყოფს თუ სხვა ადამიანს, ვისაც პრობლემა აქვს, ვინც ავათარეს. გარდა ამისა, ფსიქიატრია როგორც მეცნიერება განვითარდა ძალიან განსაკუთრებით მე-20 საუკუნის მეორე ნაწილში და კიდევ უფრო განსაკუთრებით 70-იანი წლების შემდეგ და დღესდღეობით ფსიქიატრია არის მედიცინის დარგი და მეცნიერება, რომელიც თანამედროვე მეცნიერული კვლევის მეთოდებით შეისწავლის ამ დაავადებებს და მკურნალობს ამ ფსიქიატრიულ დაავადებებს. ამიტომ პროგრესი ძალიან დიდი არის და შედეგებიც ძალიან დიდი და შედეგებიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ისევ ჯერჯერობით სანამ დღევანდელზე გადავალთ ისტორიასთან რომ დარჩეთ, აი საკუთრივ ეს იზოლირების ტრადიცია ახსენეთ და პრაქტიკა უფრო სწორად და როგორია აი იზოლირების ეს გიჟებად მიჩნეული ადამიანების შემდეგ უკვე თვითონ გიჟისნებას ჩანაცვლდა უკვე სამედიცინო ტერმინოლოგიით და რაციონალიზებული ცნებებით, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია შუა საუკუნეების ბოლოდან იწყება იზოლირების ესე ვთქვათ თავშესაფრების ცალკე მათი მოთავსების ტრადიცია, მანამდე სახლებში რჩებოდნენ, ხო? აი როგორია ეს ისტორია და რატომაა რომ დღევანდელი ევროპული ფსიქიატრია უარს ამბობს ამ ტრადიციაზე, მაინც კიდევ კარგად რომ ავხსნათ. ისე მოგლე მონახაზი რომ გავაკეთოთ, ფსიქიატრიული პაციენტები ყოველთვის იზოლირებულები იყვნენ. ის რაც შენახსენე, რომ თქვა სპეციალურ ინსტიტუციებში მათი მოთავსება, ანუ ინსტიტუციონალიზაცია, რომელიც მე-18 საუკუნის ბოლოდან დაიწყო, ასე ვთქვათ. ეს პრინციპში ესე იგი დადებითი მოვლენა იყო, იმიტომ რომ ამ დროს მეცნიერება აღიარა ფსიქიური დაავადებები როგორც დაავადება და სახელმწიფომ ასე ვთქვათ თავის თავზე აიღო, შეეცადა რომ თავის თავზე აეღო ეს პრობლემა, თქვათ ოჯახებიდან გამოეტანა ეს პრობლემა და რაღაცნაირად შეეცადა რომ ამის მკურნალობა ანუ რომ ემკურნალა ეს დაავადებები. როგორ ხდებოდა ეს სხვა საკითხი არის, აბსოლუტურად ბრუტალური მეთოდებით და წამებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მოვლენა ინსტიტუციონალიზაციის ამ ეტაპზე იყო, განვითარების ეტაპი იყო, იმიტომ რომ ამითი კაცობრიობამ აღიარა ეს არის დაავადება და ამას უნდა რაღაცა უყოთ. შემდეგ 19 საუკუნის ბოლოს უკვე საკმაოდ კლინიკური იერი მიიღო ფსიქიატრიამ და შეუერთდა ფაქტიურად ნევროლოგიას და მე-20 საუკუნის დასაწყისიდან მერე ისევ გაიყო ეს ორი დისციპლინა და უფრო მეტად ასე ვთქვათ მეცნიერული იერი მიიღო, კლინიკური დარგის იერი მიიღო. და ეხლა რაც ახსენე შენ რომ თქვა დეინსტიტუციონალიზაციის მოთხოვნილება არის და საერთო ტრენდი არის მსოფლიოში, ეს განვითარების ეტაპი არის და ემსახურება იმას, რომ უკვე ეს პაციენტები არა იზოლაციაში ვამყოფოთ და რაღაცნაირად ვუმკურნალოთ, არამედ ვუმკურნალოთ და თან შევეცადოთ, რომ ისინი იყვნენ საზოგადოების ნაწილი და არ შევეცადოთ, რომ თვალი ავარიდოთ მას. ამავე დროს ძალიან ბევრი გადაკვეთის წერტილი აქვს ფსიქიატრიას სხვა დარგებთან, ფილოსოფიასთან, სოციოლოგიასთან, ფსიქოლოგიასთან ბუნებრივია, რელიგიასთან და ამავე დროს ფილოსოფიურ კონცეფციებთანაც, აი როგორც ვითარდებოდა ფილოსოფიური ცნებები გონების და სულის შესახებ, შესაბამისად აღიქმებოდა სიგიჟის ფენომენი. აი ნევროლოგია რო ახსენე, რამდენადაც ვიცი, ნევროლოგია სწორედ მოხვა უკავშირებენ ამას უფრო კარტეზიანულ გაგებას გონებისა, რომ აი გონება არ შეიძლებოდა რომ გონება სული არ შეიძლებოდა რომ ავად ყოფილიყო, შესაბამისად უფრო რაღაცა ორგანოებს, სხეულს, ტვინის ფუნქციებს დაუკავშირდა ეგრეთ წოდებული სიგიჟე, ხოლო შემდეგ უკვე შემდგომ ეტაპებზე ეს ცნება გაფართოვდა და ფსიქიკის ცნება შემოდის
სურათში. ცხადი არის ერთი, რომ ფსიქიური დაავადებები და ფსიქიური ფუნქციები ადამიანს საერთოდ არის ტვინის ფუნქციები და ყველა ვარიანტში რაღაცა ფიზიკური საფუძველი აქვს მას. და რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ნევროლოგიას თავი დავანებოთ ფიზიკურ საფუძველს ფსიქიური ფენომენების და ფსიქიური დაავადებისას ვერ მოწყდებით და არც უნდა მოუწყდეთ, იმიტომ რომ ესე არის. დღევანდელ ფსიქიატრიას რამდენად შეუძლია დარწმუნებით ახსნას, ვთქვათ, აი ქიმიური დისბალანსის ცნება ტვინში. ეს იცით უკვე, რომ აი დავუშვათ, რომელიმე შიზოფრენიას იწვევს აი ესეთი ტიპის დისბალანსი. თუ ესეც მაინც ჯერ რაღაც ვარაუდის დონეზე. რა არის თეორიის სტადიაზე არის, მაგრამ საკმაოდ დიდი მასალა, პირველი მასალა არის უკვე დაგროვილი იმისთვის, რომ ჩვენ ამ დავამტკიცოთ, რომ კი ეს არის ტვინის დაავადება, თქვათ ბიოქიმიური პროცესების მოშლის ტვინში თუ სხვა, მაგრამ ამ ფსიქიკურ პრობლემებს, ფსიქიკურ აშლილობებს აქვს ფიზიკური საფუძველი, იმიტომ რომ ფსიქიკური ფუნქციები თვითონ არის დამყარებული ფიზიკურ, ასე ვთქვათ, მატერიაზე. ანუ ტვინის ფუნქცია არის ყველა ფსიქიკური ფუნქცია. ამიტომ ყველა ვარიანტში ორგანული, მატერიალური საფუძველი ამას უნდა კონდეს. და რა თქმა უნდა არის, როგორც ახსენეთ, თქვათ, ბიოქიმიური პროცესების დარღვევა, დადგენილი არის, რომ ეს იწვევს ფსიქიკურ აშლილობებს. რაც არ არის დადგენილი, თქვათ, არის ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ყველა, თქვათ, ყოველი ფსიქიატრიული პაციენტი, ან შიზოფრენიით დაავადებული პაციენტი, მას აქვს აი ეს თუ ეს კონკრეტული დოპამინის იქნება თუ სეროტონინის თუ რა სხვა ნეიროტრანსმიტერის რაღაცა გარკვეული აშლილობა. ესეთი სიზუსტით არ მტკიცდება პაციენტების სპექტრი და მიზეზების და სურათის მრავალფეროვანია. ხო, სურათი მრავალფეროვანია, ყოველ შემთხვევაში ძალიან ზოგადად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ კი ამას ფსიქიკურ აშლილობებს აქვს ფიზიკური საფუძველი, ოღონდ ზუსტად როგორი ეს არ არის ჯერ აღწერილი. მე-20 საუკუნეს უწოდებენ უკვე ფსიქიატრიის საუკუნეს. საკუთრივ, იმიტომ რომ ეს არის საუკუნე, როცა მოხდა დარგის, სამედიცინო დარგის კრისტალიზაციაც და ეს არის ასევე საუკუნე, როცა ხდება უზარმაზარი გარღვევები ფსიქოლოგიაში. აი როგორ იყო მე-20 საუკუნეში ფსიქიატრიის განვითარება და განსაკუთრებით საინტერესო ალბათ ბევრისთვის, ჩემთვის, მათ შორის რა მოუტანა ფსიქიატრიას მაგალითად ფსიქოანალიზის გაჩენამ და თქვათ აი ქვეცნობიერის ცნების გაჩენამ, როცა გავიგეთ, რომ არსებობს კიდევ აი ესეთი აქამდე უცნობი რამ, როგორიც არის ადამიანის ქვეცნობიერი. ფსიქოთერაპია საერთოდ არის ფსიქიატრიის შემადგენელი ნაწილი, მიუხედავად იმისა, რომ თალცალკე დარგიც არის, ფსიქოთერაპია და ფსიქიატრია ხშირ შემთხვევაში ერთი და იგივე პრობლემებზე კონცენტრირდება და ამიტომ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს. რაც შეეხება ფსიქოანალიზს და ქვეცნობიერს და ასე შემდეგ, რაც ფროიდმა შემოიტანა, ამან რა თქმა უნდა დიდი გავლენა იქონია ფსიქიატრიაზე, იმიტომ რომ ეს იყო ესეთი ეტაპი, როდესაც დაიწყო ფსიქიკური ფუნქციების, ასე ვთქვათ, აღწერა და რაღაცა მოდელი შეიქმნა იმისთვის, რომ აგვეხსნა რა არის ეს ქვეცნობიერი, რა არის ეს იდი, ეგო თუ სუპერეგო. ფროიდმა შემოგთავაზა ახსნის მოდელი გარკვეული დაავადებებისა და შესაბამისად შემდეგ ამის მკურნალობის ხერხები შეიმუშავა და დანერგა. ამიტომ ეს ძალიან დიდი ნაბიჯი იყო, რა თქმა უნდა, ფსიქიატრიისთვის. და რჩება კიდევაც ახლა ფროიდის მიერ შექმნილი ეს სკოლა მოდერნიზებული არის, ახლა ქვია სიღრმისეული ფსიქოლოგია და იყენებენ და ერთ-ერთი წამყვანი ფსიქოთერაპიული მეთოდი არის სხვების პარალელურად ესეც, ეს არ არის გამონაკლისი, არის სხვა ფსიქოთერაპიული მეთოდები, როგორც კოგნიტივ-ბიჰევიორალური თერაპია, რომელსაც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და არის უბრალოდ ფსიქიატრიული ბიოლოგიური მიდგომა და ახსნის მცდელობა დაავადებების და ეს ყველაფერი ერთად ქმნის ფსიქიატრიას და ამ სისტემას კი, იმიტომ რომ მარტო ერთი ხედვა არ ყოფნის ამ ფსიქიური აშლილობების ახსნას. თუმცა ასევე მე-20 საუკუნეში კიდევ ერთი ბნელი
ეს თქვა ფურცელი უკავშირდება ფსიქიატრიის ისტორიას, ეს იყო საუკუნე, როცა ის დაუკავშირდა ტოტალიტარულ რეჟიმებს. ნაცისტურ გერმანიაში მისი როლი ვიცით და ვიცით საბჭოთა კავშირში მისი როლი, როცა ფსიქიატრიამ პრინციპში ჩაანაცვლა გულაგების სისტემა, უკვე გვიანდელ საბჭოთა პერიოდში დისიდენტების დასჯის, ესე ვთქვათ, სისტემად აღიქმებოდა და ფუნქციონირებდა ამ სისტემაში. აი რამდენად გრძნობს დღევანდელი ფსიქიატრია, როგორ უყურებს აი ამ თავის შაუბნელ ერთ-ერთ ეპიზოდს. უყურებს ისე როგორც საერთოდ კაცობრიობა უყურებს ისტორიაში ბნელ მოვლენებს და განიცდის ამას, მაგრამ არ ჩერდება, რა თქმა უნდა და ვითარდება. რა თქმა უნდა ეს არ არის რაღაცა შემაფერხებელი ფაქტორი, მაგრამ ეს არის ესე იგი ისტორიაში ასე ვთქვათ გვერდი, რომელიც არის ნამდვილად ბნელით მოწული ეს რაც ახსენეს ნაციონალ-სოციალიზმის დროს ფსიქიატრიის საშინელი დრო იყო ფსიქიატრიისთვის, მაშინ არათუ ვითარდებოდა ეს დარგი, არამედ ფსიქიური დაავადებული ხალხი ნადგურდებოდა ჩვეულებრივად 100,000 მარტო ფსიქიურად დაავადებული პაციენტი გაანადგურეს და კიდე 350,000 ასე ვთქვათ სხვადასხვა შეზღუდვების მქონე ასე ვთქვათ ადამიანები კიდე ძალით კასტრაცია გაუკეთეს იმიდეით რომ ევგენიკის ხო რა თქმა უნდა ყველა ფსიქიატრია ტოტალიტარული რეჟიმის ქვეშ და იმისთვის მუშაობდა ასე ვთქვათ და ვინ აღუდგებოდა ამას წინ ხო და ნუ ეს ყველაფერი იმას ემსახურებოდა რომ რასის გაწმენდას და რაც ვიცით ევგენიკის შესახებ და ამიტომ ეს პერიოდი ფსიქიატრისთვის იყო საშინელება და აქ დარგის განვითარებაზე რა თქმა უნდა. იგივე საბჭოთა კავშირში დისიდენტების დასჯის ეს ვთქვათ. ხო, საბჭოთა კავშირში ხო ნუ რაღაცა სხვა ფორმა მიიღო, რეპრესიული ფორმა მიიღო ამ ყველაფერმა დარგმა ფსიქიატრიამ, ეს იყო სისტემა, რომელიც საშუალებას გაძლევდა, ვთქვათ, ეს ხო როდის იყო, ვთქვათ, 70-იან 80-იან წლებში, როდესაც დისიდენტებს რაღაცა ფსიქიური დაავადებების სოუსით ასე ვთქვათ გამოკეტავდნენ და სჯიდნენ კლინიკებში. ამ დროს რა ხდებოდა რომ თქვა სტალინის დრო აღარ იყო ერთი დარეკვით და ერთი ანონიმური წერილით ადამიანს ვეღარ გაუშვებდი მაგადანში და რაღაცა უფრო ადვილი მეთოდი სთავაზობდა ფსიქიატრიული სისტემა ასე ვთქვათ იყო მოცემულობა რეპრესიული ელემენტით არსებული სისტემა თუ შეიძლება მისი გამოყენება რეპრესიულ ხო რომლის გამოყენება შეიძლებოდა და თუ ადამიანს დისიდენტს რომელიცაც ჰქონდა რაღაცა ანტისახელმწიფოებრივი იდეები, ამას დაარქმევდნენ შიზოფრენია, მაშინ რაღაცა ასე ვთქვათ მანდატიც ეძლეოდა სახელმწიფოს და მედიცინას ხალხისგან, რომ ხო, ხალხიც იტყოდა, რომ ეს თავში რა მოსდის, ვინ იცის ეს შიზოფრენიკი არის და ამიტომ მისი იზოლაცია არც პროტესტს არ იწვევდა, ამიტომ ადვილი განსახორციელებელია. რამდენად რეალისტურია ის შეშფოთება, რომ მე-20 საუკუნის 40-იანი წლებიდან უკვე ფარმაცევტული ბაზრის განვითარების პარალელურად დღეს აი ორგანული ფსიქიატრია შეიძლება გადააქციოს საერთოდ ქიმიურ, ვთქვათ, ანტიდეპრესანტებზე, ანტიფსიქოზურ წამლებზე დაფუძნებულ დარგად ვალიუმი, დიაზეპამი უკვე 70-იან წლებში 5-დან 1 ამერიკელი ხალი იღებდა რაიმე სუსტ ტრანკვილიზატორს. აი რამდენად არის ეს საფრთხე, რომ ზედმეტი მედიკალიზაცია. ეს საფრთხე არ არის და შეშფოთება არ ვიცი არის თუ არა შესაშფოთებელი არის თუ არის ის რომ ვთქვათ რიგ შემთხვევებში მედიკამენტები და განსაკუთრებით დიაზეპამი და საერთოდ ბენზოდიაზეპინები არასწორად გამოიყენება თორე ვთქვათ აი ეს დებულება რაც შეთქვი რომ გახდეს მარტო ქიმიური ისა რა ქვია დარგი ქიმიური მკურნალობით კი ბატონო გახდეს თუ იქ თუ ვიპოვნით საშუალებას ქიმიურ მეთოდებით ამ აბსოლუტურად ამ ფსიქიური დაავადებების მკურნალობისთვის მაშინ გახდეს უბრალოდ არ არის ჯერ მიუხედავად იმისა რომ ბევრი კარგი პრეპარატი არსებობს ბაზარზე ანუ ესეც სტერეოტიპი არ ეთანხმები რომ რა თქმა უნდა თუ ესე იგი შესაძლოა კითხვა ხო რომ შეშფოთება არის რომ არ გახდეს დარგი მარტო ქიმიური ხო
გახდეს, მე ვამბობ, რომ გახდეს, თუ გვექნება ეფექტური წამალი, რომელიც რომ ყველა დაავადებისთვის გვექნება წამალი, რომელიც ამ დაავადებას მოარჩენს, გახდეს თუ ხო და ეს არის პრობლემა, რომ არ არის დღემდე არ გვაქვს ესეთი ეფექტური და უნივერსალური წამლები, რომელიც ყველა დაავადებისთვის, რომელიც აბსოლუტურად კარგად მოარჩენს ამ დაავადებებს. თუ ვთქვათ თერაპიაში, ვთქვათ ანტიბიოტიკით მეტნაკლებად გარანტირებულად შეგიძლია ვთქვათ პნევმონიის მორჩენა თუ რაღაცა რეზისტენტული შტამი არ არის, ხო, ფილტვების ანთების. იმიტომ რომ ვიცით რა პროცესები მიდის მაშინ, რას აკეთებს ეს წამალი და რა შედეგი გვექნება, ესეთი სიტუაცია სამწუხაროდ ჯერჯერობით ფსიქიატრიაში არ არის, იმიტომ რომ და საკუთრივ აი ფსიქიკურ ჯანმრთელობას რაც ეხება, რა განსაზღვრავს მას და როდის ხდება ფსიქიკური ჯანმრთელობა პრობლემა? დეპრესიის, რაღაცა მელანქოლიის, იგივე დაძაბული ან შფოთის პერიოდი ალბათ უმეტესობას ჰქონია, ხო? თან შეიძლება არა ერთხელ. როგორც ვიცით, ფსიქიატრიაში არსებობს ან არსებობდა ეგრეთ წოდებული მოსაზღვრე მდგომარეობების ცნებაც, არ ვიცი ხარ ამდენად არსებობს კიდევ, მაგრამ აი როდის ხდება ფსიქიკური ჯანმრთელობა პრობლემა და ავადმყოფობა? იცით რა არის, ავადმყოფობა როდის ხდება რაღაცა აშლილობა არის ძალიან სუბიექტური. რამ, როდიდან თulis ადამიანი, იცით რა, ძალიან ბევრად არის დამოკიდებული ის ადამიანზე, სუბიექტურ აღქმაზე და მის ცხოვრების ხარისხზე, მის ყოველდღიურ საქმიანობაზე. თუ ადამიანი არის დეპრესიული, ვთქვათ, გარეშე დამკვირვებლისთვის, მაგრამ ეს ადამიანი აგრძელებს ცხოვრებას, შეუულია მუშაობა და არ თulis, ვთქვათ, არ უქმნის თავის თავს საფრთხეს, არ უქმნის სხვა საფრთხეს და მისი სოციალური და პროფესიული ცხოვრებაც რაღაცნაირად ფუნქციონირებს, მაშინ და ამ ადამიანს არ უნდა მკურნალობა, მაშინ არც არის საჭირო ამ მკურნალობა ეს, ხო? ანუ ფსიქიკური დაავადება მაშინ ხდება პრობლემა, როდესაც ის ხდება ადამიანისთვის, ინდივიდუის პრობლემა. და პრობლემა ხდება მაშინ, როდესაც, თქვათ, აი როგორც თქვი, სოციალური ცხოვრება ირღვევა, ფუნქციონირება საზოგადოებაში ირღვევა და ხვალ შემთხვევები რომ თვითონ არ სურს მკურნალობა და იძულებით მკურნალობთ. იძულებით მკურნალობა არის სამწუხაროდ ისევ და ისევ ჩემი პროფესიის ერთ-ერთი ბნელი მხარე, მაგრამ ისეთი კომპონენტი, რომელსაც ვერ დავახციეთ თავი და ეს არის მხოლოდ იმ შემთხვევებში, როდესაც ადამიანი ან თავისთვის, ან სხვისთვის საშიშროებას წარმოადგენს, მაგრამ არის ჩვენი ამოცანა და ვალდებულება, რომ ამ პაციენტებს თავისი ანტინების საწინააღმდეგოსაც უმკურნალოთ იმისთვის რომ დავიცვათ სხვა ან იმისთვის რომ დავიცვათ თვითონ ხო და რა იწევს ფსიქიკურ დაავადებებს აი უფრო რომელი ფაქტორების კომბინაცია ეს რაღაც ოჯახური გენეტიკური ფაქტორები უფრო ყოფითი ფაქტორები კომბინაცია ეს ალბათ ფაქტორების და არა ერთი რომელიმე ხო აი დავუშვათ სოციალური კლასთან რაბმა აქვს აი ესეთი ტიპის აშლილობებს მუდმივი სიღარიბე მუდმივი სასოწარკვეთა ან რაღაცა ტრავმა ცხოვრებაში გარდაცვალება ახლობელი ადამიანის არ ვიცი სტრესი კი როგორც შენ თქვი ეს არის მულტიფაქტორული გენეზი აქვს წარმოშობის მექანიზმი აქვს ყველა ფსიქიატრიულ დაავადებას დღესდღეობით ვიცით რომ მეტნაკლებად ყველა ზოგი მეტად ზოგი ნაკლებად მაგრამ არის გენეტიკურად განპირობებული ანუ გენეტიკურად გადაეცემა ვთქვათ მემკვიდრეობით ესე წინასწარ განწყობა იმისთვის რომ გაგივითარდეს ფსიქიკური აშლილობები განსაკუთრებით ფსიქოზური აშლილობები და შემდეგ რამდენად გამოგივლინდება, როდის გამოგივლინდება და თუ გამოგივლინდება ეს დაავადება დიდწილად არის დამოკიდებული გარემო პირობებთან, როგორც შენ აღნიშნე, სტრესთან. და სტრესი შეიძლება იყოს არის ზოგჯერ არ არის, ზოგჯერ არის. და ეს მაპროვოცირებელი ფაქტორი შეიძლება იყოს სტრესი და სტრესი შეიძლება იყოს როგორც აღნიშნე ვთქვათ მუდმივი გაჭირვება და სიდუხჭირე სამსახურობა მაგრამ აგრეთვე სხვანაირი სტრესიც მაგალითად სტრესი არის იმიგრანტის სტატუსი ვთქვათ როდესაც ადამიანი სხვა კულტურაში არ გადასახლებული იმას სტრესის დონე უფრო მაღალი აქვს ვიდრე
იქ მკვიდრ ადამიანს, ამიტომ თქვათ ესეც ნახი არის სტატისტიკურად დადგენილია, რომ თქვათ იმიგრანტებში უფრო მაღალია ფსიქიკური აშლილობები. ანუ ესეც მიუთითებს იმაზე, რომ თქვათ სტრესი შეიძლება იყოს მაპროვოცირებული. დრო ბევრი არ გრჩება, ძალიან ცოტა გრჩება, მაგრამ აუცილებლად უნდა შევეხოთ საქართველოს მდგომარეობასაც. ჩვენ გერმანიაში მუშაობ უკვე წლებია. გერმანიის კლინიკებში მესმის რომ ცოტა რთულია, თქვა გერმანიაში მომუშავის გადასახედიდან საქართველოს მდგომარეობაზე ლაპარაკი, მაგრამ ძალიან მწვავედ დგას საქართველოსში, ცოტა ხნის წინ საერთოდ სკანდალიც იყო, მცირე ზომის, თითქოს საფრთხე შეექმნა რეფორმას, ამ დეინსტიტუციონალიზაციის პროცესს, თითქოს ბრუნდება ყველაფერი, ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში ფსიქიატრები, ისევ ამ დიდ დაწესებულებებთან. აი ძალიან მოკლედ თუ შეგიძლია გითხრა, რა ვითარებაა საქართველოში დღეს და ამით უნდა დავამთავროთ. საქართველოში ვითარება ხო რთული არის და რთული არის ძალიან ცოტა ხანში ამაზე ლაპარაკი რა თქმა უნდა და თქვათ მე სამ ძირითად პრობლემას ხედავ საქართველოში ეს არის პირველ რიგში მიზერული დაფინანსება დარგის რომლის პირობებშიც შეუძლებელი არის ნორმალური ფსიქიატრიული სერვისის მომსახურების და სისტემის აწყობა დღესდღეობით საქართველოში ფინანსდება ფაქტობრივად მხოლოდ სტაციონარული ფსიქიატრიული მომსახურება და ისიც არასათანადოდ და ცუდად მეორე დიდი ფაქტორი არის პროფესიონალიზმი და ზოგადად უნივერსიტეტის და დიპლომის შემდგომი განათლების არასრულყოფილება და მესამე ძალიან დიდი პრობლემა არის დარგის სტიგმატიზაცია ასე ვთქვათ მოსახლეობაში დარგის უარყოფითი აღქმა არ მიდის ფსიქიატრთან ხო ნუ ფსიქიატრს ქვია გიჟის ექიმი და გიჟის ექიმთან რატო წავალ მე ჩემი მეზობელი იფიქრებს რომ მე გიჟი ვარ აი დაახლოებით ესეთი მიდგომა არის ფსიქიატრიასთან და რა თქმა უნდა ეს ზიანს აყენებს ფსიქიატრიას და მის რეპუტაციას მის განვითარებას და ყველაფერს და აი ამ პროცესს როგორ უყურებ რასაც ამბობენ ქართული ფსიქიატრების ნაწილი ყოველ შემთხვევაში რომ რეფორმა შეფერხდა კი არა და უკან წავიდა, იმიტომ რომ ხო არის ახლა რაღაც ბოლო მოვლენები რომ უყურებთ დაიკეტა ერთი ფსიქიატრული განყოფილება, დაიკეტა უნდა სხვისი დაკეტვა, ეს არის ჩემი აზრით ძალიან ცუდი სიგნალი იმისთვის. მე ბოლო წლებში საქართველოს ბოლო დეკადებში მიდიოდა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, დაიხურა თქვა ეს ასათიანის დიდი კლინიკა და გაიხსნა პატარა განყოფილებები დიდ მულტიპროფილურ საავადმყოფოებში, ხო რაც დიდი და ძალიან კარგი ნაბიჯი იყო იმისთვის რომ ფსიქიატრული პაციენტები ინტეგრაცია მომხდარიყო მოსახლეობაში, თქვათ იგივე კარდიალურ ავადმყოფს დაინახა რომ ფსიქიატრული ავადმყოფისთან ერთად შეიძლება ჯდომა ბუფეტში და ყავის დალევა, თქვათ. აი ამ თვალსაზრისით ეს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო და ეხლა ამ კლინიკების თუ ამ განყოფილებების დახურვა არის ძალიან ცუდი ნიშნები. აქვს იქ ლაპარაკობენ რაღაც ფინანსურ მაქინაციებთან იყო საქმე და მოკლედ არ გამოვიდა და ამიტომ რაღაც არ ვიცი თუ ფინანსურ მაქინაციებთან იყო ქონდა ადგილი მაშინ ეს უნდა გაირკვეს და აღმოიფხვრას და არ უნდა დაიხუროს კლინიკა ხო ეს რაღაც სისულელეთ მიმაჩნია. და კვალიფიკაციის თვალსაზრისით აი საქართველოში რამდენად ახერხებენ ფსიქიატრები თქვა თანამედროვე მიდგომების გაზიარ რამდენად არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ინფორმაციის სიმწირეც პრობლემაა ქართული ექიმებისთვის, ხო მიუხედავად იმისა, რომ არის ბევრი სპეციალისტი ყველა დარგში ალბათ კარგი. რა თქმა უნდა ფსიქიატრის არის ძალიან კარგი ჩვენი დარგის წარმომადგენლები, გამორჩეული ადამიანები, ვინც თავის დარგისთვის თავს დებენ და ახერხებენ საერთაშორისო კონგრესების ორგანიზებას საქართველოში, ახერხებენ ისეთი ორგანიზაციების ფუნქციონირებას, როგორიც არის, თქვათ, წამების მსხვერპლთა რეაბილიტაცია, თქვათ, ტრავმატიზირებული ადამიანების რეაბილიტაცია, არის ინოვაციური პროექტები, როგორც არის მაგალითად აი home treatment, ასე ვთქვათ, მობილური ჯგუფები, რომლებიც სახში ემსახურებიან. ეს არის ყველაფერი ძალიან კარგი და მართლა გამორჩეული ხალხი აკეთებს ამას, მაგრამ ესენი არიან ინდივიდები, თითოეული ადამიანი თუ თითოეული ორგანიზაცია და ეს არ ქმნის საერთო სურათს ფსიქიატრიულ მომსახურებაში. ფსიქიატრიული მომსახურება რო იყოს თანამედროვე დონეზე და კარგი, მაშინ უნდა იყოს
საშუალო სტატისტიკური ფსიქიატრი უნდა იყოს კარგი პროფესიონალი. მას უნდა ქონდეს კარგი მუშაობის პირობები და უნდა არსებობდეს ქსელი და ინფრასტრუქტურა და სისტემა ფსიქიატრიული მომსახურების, რაც ადამიანის უფლებების, ასე ვთქვათ, ხაზის გაძლიერების რა თქმა უნდა და სტიგმასთან ბრძოლა არის ამ ყველაფრის ნაწილი და ამაშიც უნდა იყოს სახელმწიფო დაინტერესებული იმისთვის, რომ დარგი წინ წავიდეს და რაღაცას დაიმგვანოს ასე. უღმეს მადლობა. სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ ჩვენი დრო შეზღუდულია, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გმადლობთ აგრეთვე მოწვევისთვის. გიორგი მურა ბაქანიძე იყო ჩვენი სტუმარი, ფსიქიატრი, ფსიქოთერაპევტი. თქვენ უყურებდით გადაცემა ინტერვიუს, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია. ამ გადაცემას უძღვები მე სალომე ასათიანი. ამ გადაცემის ხილვა შეგიძლიათ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებსაიტებზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით.